მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 17 საათზე, მე ქეთი ქაშაკაშვილი ვარ და გამოშვებაში ნახავთ. Მომენტო კომიტეტებს მიათე მოწვევის პარლამენტში. დეტალები რამდენიმე წუთში. Რას გეგმავს ოპოზიცია, ვინ აპირებს საპარლამენტო სიების გაუქმებას. Მეათე მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა გაიმართება, ოპოზიცია და მართველი გუნდი კი ისევ მოლაპარაკებებს განაგრძობენ. შესაბამისად, ჯერ ისევ პასუხგაუცემელია კითხვა, ვინ შევა პარლამენტში ოპოზიციის რიგებიდან. Დიალოგის მეხუთე რაუნდი სავარაუდოდ მომავალ კვირას გაიმართება. დღეს კი დიდი ალბათობით გაირკვევა, ვინ აპირებს და როდის საპარლამენტო სიების გაუქმებას. სოფო ბერიძე გვიერთდება ამ თემით პირდაპირ ეთერში. Ქეთი, ამ დროისთვის შეგვიძლია ვთქვათ, ვინ აპირებს საპარლამენტო სიების გაუქმებას ოპოზიციიდან და ვინ ამ დროისათვის თავს იკავებს. ხვალვე, როგორც უკვე გვითხრეს, სიების გაუქმებას აპირებენ ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო, სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა სხდომა სტრატეგია აღმაშენებელში, პოლიცსაბჭოს სხდომას გულისხმობდა გიორგი ვაშაძემაც საკუთარ თანაგუნდელებთან ერთად მიიღო გადაწყვეტილება, რომ ხვალვე გააუქმებს საკუთარ პარტიულ სიას, თუმცა ის დაელოდება მოლაპარაკებებს და თუ მოლაპარაკებები შედგება, ამ პროცესში ჩაერთვება. თაკო ჩარკვიანს ასევე გიორგი ვაშაძის სხდომამდე ჰქონდა მიღებული გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ საკუთარი პარტიის პარტიულ სიას გააუქმებს ხვალ. ახლა მიმდინარეობს პოლიცსაბჭოს ხდომა ლელოში და ამ ხდომის დასრულების შემდეგ ეწოდინება ლელოს ოფიციალური პოზიცია, რაც შეეხება გირჩს. გირჩის ორ ნაწილად გაყოფის შემდეგ, როგორც ზურა ჯაფარიძე განმარტავს, ფორმალურად გირჩის თავმჯდომარე არის იაგო ხვიჩია და შესაბამისად პარტიული სიის გაუქმების თაობაზე პროცედურა სწორედ იაგო ხვიჩიამ უნდა გაიაროს. ხვიჩიას არა, თუმცა ვახტანგ მეგრელიშვილს ვესაუბრეთ ჩვენ და ვახტანგ მეგრელიშვილი ამბობს, რომ მათი გადაწყვეტილება პირდაპირ იქნება დაკავშირებული ნაციონალური მოძრაობასთან. ის გადაწყვეტილებასთან და მას შემდეგ, რაც ნაციონალური მოძრაობა გააუქმებს პარტიულ სიას, იგივეს იზამს გირჩი. ალეკო ელისაშვილის პარტია მოქალაქეები ამ დროისთვის არის ერთადერთი პარტია, რომელიც არ აუქმებს ხვალვე პარტიულ სიას. ისინი მოლაპარაკების პროცესს ელოდებიან. დღეს ალეკო ელისაშვილმა კიდევ ერთხელ Facebook Live-ის მეშვეობით განმარტა მიმდინარე მოლაპარაკებების შინაარსი და მან ხაზგასმით თქვა, რომ ხელისუფლება ოპოზიციის ოთხივე მოთხოვნაზე დათანხმდა და მეტიც, ისინი დათანხმდნენ იმასაც, რომ მართველი პარტია მზადარის ჩაატაროს რიგ გარეშე ახალი არჩევნები საპარლამენტო. იმ შემთხვევაში, თუ კი ოპოზიცია შეძლებს და დაუმტკიცებს, რომ გადახრა ქართული ოცნების სასარგებლოდ 1%-იანი მაინც კი იყო. ასეთ რეალობაში ალეკო ელისაშვილს უკვირს, რატომ არ შეიძლება მოაწეროს ამ შეთანხმებას ოპოზიციამ ხელი და კიდევ ერთხელ ალეკო ელისაშვილი ხელს მოლაპარაკების ჩაშლაში პირდაპირ ადებს ევროპულ საქართველოს. ყოველ შეხვედრაზე ქართულ მოოცნებამ გვითხრა, რახან თვითონ გამოიტანა ეს დეტალი, ამიტომ რიგარეშეზეც თანახმა ვართო. ანუ 4 საკითხიდან გვითხრეს 4-ვეზე თანახმა ვართო. ოღონდ გადავთვალოთ ნებისმიერი ფორმითო და დაგვიდასტურეთ, რომ 1% მაინც გაყალბდაო. რასაც ენდობით ის მოგვიტანეთ. ამაზე მეტი რა უნდა თქვან? აი, გულზე ხელი დავიდეთ რა. და რა ხდება ახლა? პოკერიას ხალხი, უგულავს ხალხი და კიდე ვიღაც ვიღაცები ამომრო ამას ხელს არ მოაწერთ. ანუ რა არის ახლა ეს შეთანხმება? ხო არა, უნდა მოაწერო ხელი. შეყვიდა პარლამენტში ხელმოწერის შემდეგ და ის პირობები რო შესრულება, პირობების შესრულება რო დაიწყება, ხო? ბოკერიას პარტია, რომელსაც ევროპული საქართველო ქვია, მაგრამ მავნებელი საქართველოა სინამდვილეში და ბნელი საქართველო არის, როგორც ოპოზიციის შიგნით, ასევე მოლაპარაკებებზე ცდილობდა მოლაპარაკების ჩაშლას თავიდან ბოლომდე. ერთობლივად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენ დავწერთ ხვალ განცხადებებს და ჩავხსნით ჩვენ სიებს საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით. ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა, ბოიკოტს. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ყველანაირად მოწადინებული ვართ, რომ შეთანხმება შედგეს. როგორი ნამდვილი პოლიტიკოსია, აი დღეს ჩემი თვალით ნახე გიორგი ვაშაძე, ის რა რისკიც მან დღეს გაიღო სახელმწიფოებრიობისთვის, ბარაკალაბას. თუ მოლაპარაკება გაგრძელდა და შეთანხმება ვერ შედგა, მაშინ იქ ძალიან მალე მოხდება რამდენიმე დღის ამბავია. პარტიის თავმჯდომარე არის იაგო ხვიჩია. მე რა ინფორმაციაც მაქვს, ისინი ამ ბოიკოტის რეჟიმში არიან სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად, შესაბამისად მეც მოლოდინი მაქვს, რომ ისინი სიას ჩახსნიან. ოპოზიციას ვიცი, რომ რაღაცა ის აქ ცერემონია აქვს, რაღაც ერთობლივი დოკუმენტს აწერენ ხელს სხვადასხვა ოპოზიციური პარტიები. მე არ მონაწილეობ, იმიტომ რომ უკვე ბევრჯერ მაქვს ეგეთ რაღაცაზე მოწერილი ხელი და აღარ მგონია კიდე დამატებით მაგას რა მტკიცებულება ჭირდება ჩემი მხრიდან ბოიკოტს ამ შემთხვევაში.
შემთხვევაში. ჩვენ მიყვებით პროცედურას, აი წარმოიდგინეთ, მე სულ ვამბობდი, რომ თუ ჩვენ რაც გვინდა მეთქი პარლამენტში, რაც ჩვენი საქმე გვაქვს, იქ გამოდის, როცა იქ ბევრი პარტია, მათ შორის ნაციონალური მოძრაობა. და ჩვენ ვის დავკარგი ვართ, სანამ ნაციონალურ მოძრაობას მანდატები მართლა არ დაუტოვებია. შესაბამისად, ჩვენ ველოდებით ნაციონალურ მოძრაობას, როცა ნაციონალური მოძრაობის საქმე გაირკვევა, ჩათვალეთ, რომ გირჩი მიბმულია ნაციონალურ მოძრაობაზე ამ თვალსაზრისით. ნაციონალური მოძრაობის სახელი და გარეთნული ოპოზიციის სახელი ზოგადად, ხა, ყველა ის დეპუტატი, რომელიც ცესკოს მონაცემებით შესულია პარლამენტში, ის დაწერს ინდივიდუალურ განცხადებებს, ხოლო პარტიის ხელმძღვანელობა ჩახსნის იმ სიებს, რომელიც ცენტრალურ საარჩევნო კომისიას შეერთ და ამით დასრულდება ჩვენი მხრიდან, ასე ვთქვათ, ეს პროცესი. ამ რეალობაშიც მართველი პარტია ამბობს, რომ ქართული ოცნება 24 საათიან რეჟიმში მზადა არის ოპოზიციასთან მოლაპარაკებებისთვის და მართველი პარტია ანონსებს, რომ მიუხედავად ოპოზიციის გადაწყვეტილებისა, დიდი ალბათობით მომავალ კვირას მაინც გაიმართება დიალოგის მორიგი რაუნდი, სწორედ იმიტომ, რომ მხარეებმა ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე პოზიციების დაახლოება შეძლოს. ოპოზიცია მართველ პარტიას ისევ აქვს იმის მოლოდინი, რომ საბოლოოდ ოპოზიცია მაინც შევა საკანონმდებლო ორგანოში. შეთავაზების შეფასების თვალსაზრისითაც ოპოზიციის გარკვეული ნაწილი კვლავ ინარჩუნებს ასევე დესტრუქციულ დამოკიდებულებას. მე ვფიქრობ, რომ სწორი წინადადება იყო გაკეთებული, სწორი იმ თვალსაზრისით, რომ ნაბიჯები გადაიდგა სიმართლის დასადგენად, სიმართლესთან დაკავშირებით, რომელიც ესოდენ მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, თითოეული ჩვენგანისთვის, მთლიანად საზოგადოებისთვის და რითი მანიპულირებაც ძალიან ხშირად ხდებოდა. ჩვენი დამოკიდებულება იმ თავითვე, აი არჩევნების პირველი დღიდანვე, როგორც კი განჩნდა, ასე ვთქვათ, სპეკულაციები არჩევნების გაყალბების თემასთან დაკავშირებით, იყო კონსტრუქციული. მეხუთე რაუნდთან დაკავშირებით, აბსოლუტურად აქ მართველი გუნდის მზაობა არის 24 საათიან რეჟიმში, რომ ჩავერთოთ და მონაწილეობა მივიღოთ. ჩვენ წარმოადგენთ კონკრეტული წინადადებები და ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ დროს ჩავერთოთ ამ მოლაპარაკებებში. ხვალ თუნდაც დაფიქსირდეს ის, რომ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ყველა ნაწილობრივ არ შემოვიდნენ პარლამენტში, ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ ამითი დიალოგს ვაჩერებთ. პირიქით, ჩვენ მზაობა გვაქვს, რომ ეს დიალოგი გაგრძელდეს და ჩვენ მზად ვართ კონსტრუქციულ რეჟიმში ნებისმიერი საკითხის განხილვისთვის. სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა პოლიცსაბჭოს ხდომა ლელოშიც, ყოფილი ბანკირების პარტიამ სხვა ოპოზიციური პარტიების მსგავსად მიიღო გადაწყვეტილება, რომ ისინი გააუქმებენ საკუთარ პარტიულ სიებს, შესაბამისად უარს იტყვიან საპარლამენტო მანდატებზე. ოპოზიციას ამ დრომდე დაგეგმილი ჰქონდა, რომ ამას მისცემდნენ ერთიან სახეს, ერთიანი ცერემონიის სახით, ასე თავად გირჩმა უწოდა ზურაბ ჯაფარიძემ ცოტა ხნის წინ, თუმცა დღის ბოლოსაც არ არის ცნობილი ოპოზიციას ექნება თუ არა ხვალ ერთიანი ღონისძიება. მადლობა სოფო, პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა. პარტია ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი სოციალურ ქსელში განცხადებას არცელებს ირაკლი კობახიძის თქმით, ნონსენსია, რომ ადამიანები, რომლებმაც საქართველოში არჩევნების ტოტალური გაყალბების პრაქტიკა დაამკვიდრეს საერთაშორისო დამკვირვებლების მიერ ერთხმად აღიარებულ კონკურენტულ და თავისუფალ არჩევნებს გაყალბებულად აცხადებენ. მეგობრებო, არჩევნების დასრულების შემდეგ ცივი გონებით გავაანალიზე ყველაფერი და დავწმუნდი, რომ ეს არჩევნები მართლაც ტოტალურად გაყალბდა. სააკაშვილი ამტკიცებს, რომ ნაციონალებმა მინიმუმ 35% აიღეს. პატრიოტები ამბობენ, რომ მათ პარტიას მინიმუმ 23%-მა დაუჭირა მხარი. ნათელაშვილი აცხადებს, რომ სულ მცირე 7% აქვს აღებული. ლელუ ამტკიცებს, რომ არჩევნების სიღრმისეული ანალიზი ჩაატარეს და მინიმუმ 6% აქვთ მიღებული. ზუსტად იმავე ამტკიცებს ვაშაძეც, ანუ მისი შედეგიც 6%. ევროპული საქართველოს ციფრებს არ ამბობს, მაგრამ ამტკიცებს, რომ არჩევნები სერიოზულად გაყალბდა, ანუ ლოგიკურად 3.8%-ის მაგივრად მინიმუმ 5% მაინც უნდა ჰქონდეთ მიღებული. ბურჯანაძე დარწმუნებულია და ამტკიცებს, რომ მისმა პარტიამ 5% აიღო. გირჩი და მოქალაქეები ამბობენ, ჩვენთვის არაფერი დაუკლიათ, მაგრამ ოცნებამ თავისთვის მოიმატაო, ანუ მათი შედეგი 3.1% რჩება. იმ პარტიებიდან, რომლებმაც 9% და ნაკლები აიღეს, რამდენიმე ამტკიცებს, რომ სინამდვილეში ბარიერი აქვთ გადალახული, ანუ ყველა ამ პარტიას 6-ის მაგივრად 9% მაინც უნდა ჰქონდეს აღებული. ყველა ეს შედეგი კონკრეტული პოლიტიკოსების კონკრეტული ციტატებითაა გამყარებული და თუ ჩვენი ოპოზიციონერების მაღალ პასუხისმგებლობას გავითვალისწინებთ, ვერცერთ მათგანში იოტის ოდენა ეჭვსაც კი ვერ შევიტანთ. ახლა რა შეეხება ჯამს? 35 პლუს 23 პლუს 7 პლუს 6 პლუს 6 პლუს 5 პლუს 5 პლუს 3 პლუს 1 პლუს 9
ტოლია ასის. ეს ნიშნავს, რომ ოპოზიცია მარჩევნებში ზუსტად 100% აიღო, ანუ გაიშიფრა ამარჩევნების მთავარი სიყალბე. თამარ ჟვანია და ცესკო ამტკიცებენ, რომ ქართული ოცნება არსებობს, როცა ეს პარტია ბუნებაში საერთოდ არ არსებობს და მხოლოდ ცესკოს ფანტაზიის ნაყოფია. ასე რომ არ იყოს ოპოზიციის ხმების ბალანსი ასე ზუსტად 100%-ზე როგორ დაჯდებოდა. ანუ არსებობს ორი პარალელური სინამდვილე. ერთი ნამდვილი ოპოზიციის თვალით დანახული სინამდვილე და მეორე ყალბი ცესკოს მიერ შექმნილი ვირტუალური სინამდვილე. ამისად გამოვდივარ ინიციატივით მომავალ წელს ჩავატაროთ პლებისციტი, სადაც ქართველ ამომრჩეველს დაუსვამთ კითხვას, არსებობს თუ არა ქართული ოცნება. დარწმუნებული ვარ, ქართველი ხალხი ოპოზიციის აღქმას გაიზიარებს და პლებისციტზე ამ ფაქტს კატეგორიულად უარყოფს. ახლა კი სერიოზულად, ზუსტად ასეთივე ნონსენსია ის, რომ ადამიანები, რომლებმაც საქართველოში არჩევნების ტოტალური გაყალბების პრაქტიკა დამკვიდრეს, საერთაშორისო დამკვირვებლების მიერ ერთხმა დაღიარებულ კონკურენტულ და თავისუფალ არჩევნებს გაყალბებულად აცხადებენ. მეათე მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა ხვალ 12 საათზე დაიწყება. მართულ გუნჩის საპარლამენტო თანამდებობებზე მსჯელობენ, ვინ რომელ კომიტეტს ხელმძღვანელებს, ამას ქეთი გრიგორაშვილი გვეტყვის. ქეთი, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე ქრონიკის ინფორმაციით იქნება მამუკა მდინარაძე, რაც შეხება კომიტეტის თავმჯდომარეებს, პოსტები ასე გადანაწილდა განათლების კომიტეტს უხელმძღვანელებს თია წულუკიანი, თვითმართველობის კომიტეტის თავმჯდომარე იქნება სოზარ სუბარი, ევროინტეგრაციას მაკა ბოჭორიშვილი ჩაიბარებს, საგარეოს ნიკოლოს სამხარაძე, გარემოს დაცვას უხელმძღვანელებს მაია ბითაძე, აგრარულ კომიტეტის თავმჯდომარე იქნება ნინო წილოსანი, ხოლო თავდაცვის კომიტეტს უხელმძღვანელებს ირაკლი ბერაია. ქრონიკის ინფორმაციით თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის პოსტზე ირაკლი სესიაშვილმა უარი თავად განაცხადა, რომელსაც 8 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა, არგუმენტად კი დაასახელა ის, რომ ახალი თავმჯდომარე უნდა ჰყავდეს ამ კომიტეტს და როგორც გითხარით, მართლმა გუნდმა მსჯელობის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება, რომ თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტს უხელმძღვანელებს ირაკლი ბერაია. რაც შეეხება ხვალინდელ დღეს, ხვალ ზუსტად 12 საათზე დაიწყება მეათე მოწვევის პარლამენტის დროის ათვლა, სხდომას გახსნის საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რის შემდეგაც უკვე სიტყვას გადასცემს უხუცეს წევრს, პარლამენტის უხუცეს წევრს, და იმ შემთხვევაში თუ ნაციონალური მოძრაობის წევრები არ დაესწრებიან ხვალინდელ სხდომას, ეს იქნება ქართული ოცნების წევრი ლადო კახაძე. ამის შემდეგ უკვე არჩეული დეპუტატები მოუსმენენ ცესკოს თავმჯდომარეს თამარ ჟვანიას, რომელიც მათ წარუდგენს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების ანგარიშს. ამის შემდეგ უკვე აუცილებელი არის, რომ უფლებამოსილად ცნონ დეპუტატები, ამისთვის მათ 76 დეპუტატის ხმა სჭირდებათ, რის შემდეგაც უკვე უფლებამოსილად უნდა ცნონ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც იქნება არჩილ თალაკვაძე. ამის შემდეგ უკვე იმსჯელებენ და მიიღებენ გადაწყვეტილებას კომიტეტების თავმჯდომარეების შესახებ. ამ მონაცემებით, როგორც ვიცით, ოპოზიციის წარმომადგენლები არაპირებენ, რომ მიიღონ მონაწილეობა ხვალინდელ სხდომაში. ქართული ოცნების წევრების კი იმედი აქვთ, რომ კონკრეტული პარტიის წარმომადგენლები მიიღებენ გონივრულ გადაწყვეტილებას და მოვლენ ხვალ საკანონმდებლო ორგანოში. ქართული ოცნების წევრები განმარტავენ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ხვალინდელ კენჭისყრებში მიიღონ მონაწილეობა ოპოზიციონერმა დეპუტატებმა. პირველი და უმთავრესი ეს არის პარლამენტის უფლებამოსილების ცნობა, რაც იმას ნიშნავს, რომ 76 დეპუტატის მიერ ხარდაჭერილი უფლებამოსილების ცნობა მეათე მოწვევის პარლამენტის ლეგიტიმურობას განსაზღვრავს სამართლებრივად, რაც ხვალ აუცილებლად განხორციელდება. ამის შემდეგ მოხდება სამანდატო და ხმის დამთვლელი კომისიების არჩევა. ახალი რეგლამენტით სუნცირე 7 დეპუტატია, ვისაც შეუძლია, რომ ფრაქცია შექმნას, მაგრამ თითო პოლიტიკურ სუბიექტს შეუძლია, რომ მხოლოდ ერთი ფრაქცია ქონდეს. ამიტომ იქნება 90 დეპუტატისგან შემდგარი ქართული ოცნების ფრაქცია, რომელიც ფაქტიურად უმრავლესობის ფრაქცია იქნება, და შემდგომში მოხდება, უკვე აი ამ რეგისტრაციის შემდეგ მოხდება პარლამენტის თავმჯდომარის არჩევა, პირველი ვიცესპიკერის და პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილეების არჩევა, ასევე განხორციელდება პარლამენტის 15 კომიტეტის თავმჯდომარის არჩევა. მნიშვნელოვანია და ვისურვებდი, რომ ოპოზიცია მიიღოს გადაწყვეტილება დარჩენილ პერიოდში და შესაბამისად მონაწილეობა მიიღონ პირველი სხდომის მუშაობაში. ამაზე არის დამოკიდებული, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი
ისეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება, როგორიც არის თუნდაც იმ კვოტების შევსება, რომელიც ოპოზიციისთვის არის გათვალისწინებული და იმ მექანიზმების გამოყენება, რომელიც რა თქმა უნდა, რომ დემოკრატიული პროცესისთვის არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და სწორედ ამიტომაც ითვალისწინებს ჩვენი მოქმედი კონსტიტუცია და მოქმედი კანონმდებლობა მსგავს შესაძლებლობებს ოპოზიციის წარმომადგენლობისთვის პარლამენტში. შესაბამისად, მაინც იმედით ვართ განწყობილი, რომ ისინი ჩაერთვებიან საპარლამენტო ცხოვრებაში და შესაბამისად უზრუნველყოფენ მიღებული მანდატების შესაბამისად ფუნქციების შესრულებას. რაც მალე მიიღებენ ამ გადაწყვეტილებას, რომელიც უალტერნატივოდ სწორი გადაწყვეტილება იქნება მათი მხრიდან, მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ გადადგმული ნაბიჯი. ყოფილმა დეპუტატებმა საკანონმდებლო ორგანო უკვე დატოვეს, დაცალეს საკუთარი კაბინეტები, როგორც გითხარით, მეათე მოწვევის პარლამენტი ხვალ შეიკრიბება, სხდომა ზუსტად 12 საათზე დაიწყება. პირდაპირ ეთერში ქეთი გრიგორაშვილი საუბრობდა. ოპოზიციური ჯგუფების მხრიდან დიპლომატების დისკრედიტაციის შემცველ განცხადებებს საქართველოში გერმანიის ელჩი გამოეხმაურა. ჰუბერტ კნირში განმარტავს, რომ დიპლომატების მოლაპარაკებებში ჩართვა სწორედ ოპოზიციის თხოვნა იყო. ელჩის განცხადებით აშკარაა ოპოზიციის შიგნით არსებული დაპირისპირება. გერმანიის ელჩთან ვრცელ ინტერვიუს იმედის კვირაში ნახავთ. Ich glaube in der Opposition გასაოცარი ამ დღეებში რაც გსმის დიპლომატების შესახებ, როგორ დაჟინებით და ფანტაზიით ხდება არგუმენტირება. არც ერთ დიპლომატს საკუთარი თავი ძალით არ შეუთავაზებია და ეს არც მომავალში მოხდება. ჩვენ ისევ და ისევ მოგმართავდნენ ოპოზიციური პარტიები გასული წლების განმავლობაში, გვეუბნებოდნენ რომ ჩვენ ვართ პროდასავლური ოპოზიცია და თქვენ დიპლომატებმა უნდა დაგვეხმაროთ. ამასთან უნდა ითქვას რომ დასავლური იდეა გამოიხადება არაერთ პარტიაში ან ერთ პიროვნებაში, არამედ ის კონსტიტუციის შესაბამისი მართლობის და თავისუფლების იდეა არის. ამიტომ ართულომ სააკაშვილის მართლობის შემდეგ საპარლამენტო სისტემა შემოიღო. ამიტომ არის პარლამენტი ასეთი მნიშვნელოვანი და ამიტომ გააქტიურდნენ დიპლომატები, რათა შემდგარიყო მოლაპარაკებები პარტიებს შორის, რომლებიც წინ წაიყვანს საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას. არ მინდა ვისაუბრო თითოეულ პირზე და მათ გამონათქვამებზე, ვინ საუბრობს საკუთარ თავს თავად ახასიათებს და საზოგადოებას შეუძლია ამ გამონათქვამების შეფასება. მე და ბევრ ჩემ კოლეგას სურვილი ჰქონდა, რომ 31 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ პროცესები უფრო ადვილად და იულად განვითარებულიყო. არჩევნებს წინ უძღოდა საკონსტიტუციო ცვლილება და პარტიებს შორის მოლაპარაკების პროცესი, რომელიც გაადვილებული იყო დიპლომატების ჩართულობით და მე ჩემს კოლეგებთან ერთად მონაწილეობდი მასში. პარტიები შეთანხმდნენ უკეთეს საარჩევნო სისტემაზე, რომელიც ამომრჩევლის ნებას უკეთესად და უფრო ზუსტად ასახავს. ამ სისტემის მიხედვით ჩატარდა არჩევნები. უფრო მეტი ოპოზიციური პარტია პარლამენტში იქნა არჩეული. პარლამენტში ოპოზიცია მთლიანობაში გაძლიერდა და მე მგონია, რომ ასეთი სახით პარლამენტი უკეთ ასახავს ამომრჩეველთა ნებას, ვიდრე ეს იქნებოდა ძველი სისტემით ჩატარებული არჩევნების შემთხვევაში. ამგვარად საქართველოს ჩააბარა დემოკრატიის ტესტი. რა თქმა უნდა, ეს არჩევნები არ იყო საქართველოსში დემოკრატიული განვითარების მწვერვალი. მე მგონია, რომ აქ აუცილებელი შემდგომი გაუმჯობესება და ამის შეგნება არსებობს როგორც ოპოზიციურ პარტიებში, ასევე მართლ პარტიაში. გაუმჯობესება, რეფორმები აუცილებელია, მაგრამ სხვაგანაც თუ არა პარლამენტში უნდა მოხდეს მათ შესახებ გადაწყვეტილებების მიღება. თვალყურს ვადევნებ ამ პროცესს და მგონია, რომ ამ ხმამაღალ თავდასხმებს დიპლომატებზე ზუსტად ეს საფუძველი აქვს. აქ საქმე გვაქვს დაპირისპირებასთან ოპოზიციის შიგნით. ზოგი პოლიტიკოსი, ზოგი პარტია აწარმოებს ამ მოლაპარაკებებს და გამოხატავს შეთანხმების მიღწევის ინტერესს. სხვებს ეს არ მოსწონს. ამიტომ მათ, ვინც ქართულ ოცნებას ესაუბრებიან და დიპლომატების შუამდგომლობას იყენებენ, უკანახევინებენ და მათ დისკრედიტაციას ეწევიან. ნათელია, რომ ყველა პარტიამ, რომლებაც მანდატები მოიპოვეს, თვითონ ზეწოლის გარეშე უნდა გადაწყვიტოს, ამ მანდატებს გამოიყენებს თუ არა. და დიპლომატებს კი არ აქვთ გავლენა ამ გადაწყვეტილების მიღებაში, არამედ ზოგიერთ პოლიტიკოსს და ზოგიერთ მედია საშუალებას, რომლებიც ცდილობენ სხვა პარტიების გადაწყვეტილებას ლებაზე გავლენა იქონიონ. ახალ მასა არჩევნო კანონმდებლობამ საშუალება გააჩინა, რომ პარლამენტში უფრო მრავალფეროვანი ოპოზიცია იყოს წარმოდგენილი და მე მგონია, რომ მრავალფეროვანი ოპოზიცია ქართული პოლიტიკისთვის, ქართული დემოკრატიისთვის კარგი იქნება და ამიტომ კარგი იქნება, რომ ყველა პარტიამ, ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს, ზეგავლენის გარეშე მიიღოს გადაწყვეტილება. ბერლინში მოკლული ზელიმხან ხანგოშვილის საქმეში გამოძიება საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხელ სააკაშვილის მეუღლით დაინტერესდა დოიჩე ველეს ცნობით. მნიშვნელოვან მოწმეებს შორის დასახელებულია სანდრა რულოვსიც. მას გამომძიებლებმა ბერლინში ჩასვლა და ჩვენების მიცემა სთხოვეს, თუმცა მისი დარწმუნება ვერ შეძლეს. ირკვევა, რომ მიხელ სააკაშვილის მეუღლე გერმანელმა სამართალდამცველებმა ტელეფონით გამოკითხეს, თუმცა გუშინ გამართულ სასამართლო პროცესზე სატელეფონო საუბრის დეტალები არ გაუსაჯაროვებიათ. გამოძიების ინფორმაციით, ზელიმხან ხანგოშვილის მკვლელობის დღეს სანდრა რულოვსი ბერლინში იმყოფებოდა და ხანგოშვილი მასთან შეხვედრას გეგმავდა. საქართველოს მოქალაქე ზელიმხან ხანგოშვილი 2019 წლის აგვისტოში ბერლინში მოკლეს გერმანიის პროკურატურამ მკვლელობის შეკვეთასა და ორგანიზებაში რუსეთს დასდობრალი. Многие наблюдатели отметили, что Меркель
საქართველოს საერთაშორისო გამჭვირვალობის თავდაცვის 2020 წლის ანტიკორუფციული ინდექსი ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში საუკეთესო ხუთეულშია. თავდაცვის სფეროსთან დაკავშირებით გამოქვეყნებულ კვლევაში საქართველო მესამე ადგილზეა ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში და ასევე მესამე ადგილზეა ყველა სხვა გამოკვლეული რეგიონების მასშტაბითაც. კვლევაში არსებული კონკრეტული პარამეტრების მიმართულებით სახელმწიფო თავდაცვის კეთილსინდისიერების ინდექსის მიხედვით საქართველო პოლიტიკის ნაწილში გავიდა მესამე ადგილზე, ფინანსების ნაწილში მეექვსე ადგილზე, პერსონალის ნაწილში კი მეორე ადგილზე, ოპერაციულ კატეგორიაში გავიდა მეორე ადგილზე ასევე. შეწყვეტილების ნაწილში კი მეექვსე ადგილზე. მთლიანობაში საქართველოს საუკეთესო ხუთეულში მოხვდა. აღნიშნულ კატეგორიაში შედიან ნატოს ისეთი წევრი ქვეყნები, როგორც არის პოლონეთი, ესტონეთი და ლიეტუვა. ამავდროულად ანგარიშის თანახმად საქართველოში თავდაცვის სფეროში ანტიკორუფციული ინდექსის მაჩვენებელი რეგიონის სხვა, მათ შორის ნატოს წევრ ქვეყნებზე უკეთესია. აღსანიშნავია, რომ არსებულ გამოწვევებთან ერთად თავდაცვის სამინისტროს ძლიერ მხარედ არის შეფასებული თავდაცვის სფეროში ინფორმაციის თავისუფლება და მისი დროული გაცემა. ჟენევაში მოლაპარაკებების 51 რაუნდისთვის ემზადებიან ქართული მხარე რუსეთის ფედერაციისა და საოკუპაციო რეჟიმების უკანონო და პროვოკაციული ქმედებების და მათი მძიმე შედეგების საკითხს დააყენებს. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა საოკუპაციო რეჟიმის მიერ უკანონო დაკავებულ საქართველოს მოქალაქეების საკითხს, მათ შორის საუბარია ირაკლი ბებუაზე, რომელსაც ჟენევის მოლაპარაკებების წინ ოკუპანტებმა 9 წლიანი უკანონო პატიმრობა მიუსაჯეს. მოლაპარაკებები საკმაოდ ძიმე ფონზე გამართება, რაც დაკავშირებულია ანექსიისკენ გადადგმულ მორიგნაბიჯებთან, ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება, რომელიც გაფორმდა პუტინს და ბჟანიას შორის, ასევე თვითონ ადამიანის უფლებათა თვალსაზრისით ის ძიმე ფონი, რომელიც არის და კიდევ უფრო დამძიმებული ფონი, რომელიც არის ადგილზე, რომელიც დაკავშირებულია უკანონო დაკავებებთან, ეგ უკანონო ბორდერიზაციის საკითხებთან, საქართველოს მოქალაქეების დევნასთან ადგილზე და მოგეხსენებათ, ეს სულ ეხლახან იყო ასევე შემთხვევები, როდესაც იგივე ბატონ ბებუას მიუსაჯეს იქ პატიმრობა და ასე შემდეგ. ცალცახად ეს არის პროვოკაცია, განსაკუთრებით თვითონ მოლაპარაკებათა პროცესის წინ ამნაბიჯის გადადგმა კიდევ ერთხელ მიანიშნებს, თუ როგორი დესტრუქციული მიდგომა აქვს რუსულ მხარეს ზოგადად მოლაპარაკებათა პროცესისადმი. როგორია ქვეყანაში არსებული ეპიდვითარება გაფართოებული ტესტირების შემდეგ საკითხზე საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე იმსჯელეს, რომელიც პრემიერის ხელმძღვანელობით გაიმართა. შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ბოლო პერიოდში დადასტურებული შემთხვევების დინამიკა აღარ გაზრდილა და პოზიტიურობის მაჩვენებელმა 28% შეადგინა. საბჭოს ხდომაზე გაანალიზდა სეზონური გრიპების მოახლოებასთან დაკავშირებული საფრთხეც და ვაქცინაციის პროცესი მაღალი რისკის ჯგუფებში. დღევანდელ ხდომაზე ასევე იმსჯელეს ქვეყანაში COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინის დროულად შემოტანის მნიშვნელობაზეც. ხება COVID სტატისტიკას. ბოლო 24 საათში 4570 ადამიანი დაინფიცირდა, განიკურნა 3045 პაციენტი და გარდაიცვალა 43 ინფიცირებული. ინტენსიური ტესტირების ფარგლებში ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით ჩატარდა 19636 კვლევა ტესტით. მათ შორის 11718 კვლევა ანტიგენის სწრაფი ტესტით, ხოლო 7918 PCR ტესტით. ჩატარებული ტესტირების შედეგად ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 4570 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯამრთელდა 3045 პირი. სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს კორონავირუსით გარდაცვალების 43 ახალი შემთხვევა. ხოლო პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 1657 პირი ემსხვერპლა. მოიხსნება თუ არა შეზღუდვები 24 დეკემბრიდან ჯერ კიდევ არ არის გადაწყვეტილი, ეს ქვეყანაში არსებულ ეპიდვითარებაზეა დამოკიდებული. შეზღუდვების ამოქმედებიდან 12 დღეს სპეციალისტები ეპიდვითარების დასტაბილურებაზე საუბრობენ, მათი თქმით არსებობდა ინფიცირებულთა რაოდენობის გაორმაგების რისკი. რაც შეეხება პროგნოზს, ეპიდემიოლოგები ვარაუდობენ, რომ ინფიცირებულთა რაოდენობის კლება დეკემბრის ბოლოსთვის არის მოსალოდნელი. ნაადრევია იმაზე საუბარი, თუ როგორი იქნება შეზღუდვების მოხსნა, ვინაიდან ჯერჯერობით ჩვენ საჭიროებთ იმას, რომ ეპიდემიოლოგებმა გაანალიზონ ის მომდევნო ტალღა, რომელიც შესაძლოა მოსალოდნელი იყოს ჯერ კიდევ. ჩვენ არ ვიღებთ სპონტანურად გადაწყვეტილებებს, ჩვენ ვაკვირდებით იმ დინამიკას, თუ როგორი არის ინფექციის მატება და ასევე ლეტალობის შემთხვევები, ასევე მნიშვნელოვანია გავითვალისწინო და კლინიკების გადატვირთულობა, რომ მათაც მიეთცეთ საშუალება ყველა პაციენტს შესაბამისად მისცენა ხარისხიანი მომსახურება და ამ ყველაფრის ჯამური გაანალიზების შედეგად მივიღებთ ერთობლივ გადაწყვეტილებას. ნებისმიერი თავყრილობა, ნებისმიერი ასე ვთქვათ უნიღბოტყოფნა, უდისტანციობა, დაახლოებით ორ კვირაში გვაძლევს
თავის შედეგს. შესაბამისად, ნებისმიერი შეზღუდვა კიდევ ორ კვირაში გვაძლევს შედეგს. Ну ჩვენ ნახეთ ხო ორი კვირის თავზე შეზღუდვების დაწესებიდან რომ გაჩერდა ზრდა აღარ აგვაქვს. მიუხედავად ტესტირების ორჯერ და მეტი გაფართოებისა ზრდა ახალი შემთხვევების აღარ აგვაქვს. ამანვე გვაჩვენა სხვათა შორის რომ მაშინ როცა მსოფლიოში ვართ პირველ ადგილზე გავრცელებით ხომ 100,000 მოსახლეზე ჩვენმა სისტემამ გაუძლო, მაგრამ მეც ვერ გაუძლებდა. პროგნოზი რახან იყო გაცილებით უარესი, ამიტომაც დაწესდა შეზღუდვები და ნუ ჯერჯერობით ასე ჩანს, რომ ამან თავი შედეგი მოგცა და სტაბილიზაცია არის. ვირუსი შეკავებული იყო. ტრავერზე ვარ, თიქა ვარ ზემოთ და ახლა ველოდებით, როდეს დავიწყებთ ჩამოშვებას. პრემიერ-მინისტრმა ჯანდაცვის სფეროს ექსპერტებთან მთავრობის ურთიანი გეგმის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვები, ასევე ტესტირების პროგრამა და მსოფლიოში COVID-19-ის მართვის ტენდენციები განიხილა. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ შემზღუდავი ღონისძიებები აუცილებელია, რათა უფრო ეფექტიანად მართონ კლინიკური სექტორი და კლინიკის მიღმა არ დარჩნენ ადამიანები, რომლებსაც სტაციონარული მომსახურება პირველ რიგში სჭირდებათ. რაც შეეხება შეზღუდვების მოხსნას, აღინიშნა, რომ ეს ეტაპობრივად და ფრთხილად უნდა განხორციელდეს. ტესტირებების შესახებ კი ითქვა, რომ ქვეყნის მასშტაბით ყოველდღიურად დაახლოებით 20,000 ტესტი კეთდება, ექიმები კი ინფიცირების 27,000-ზე მეტ აქტიურ შემთხვევას აკონტროლებენ. საბედნიეროდ ხედავთ, რომ გაზრდილები ტესტირების მიუხედავად, რაოდენობის მიუხედავად, გამოვლენილი ადამიანების რიცხვი პირდაპირ პროპორციულად არ გაიზარდა, შესაბამისად შემცირდა პოზიტიურობის მაჩვენებელი 25%-მდე, რაც კარგია, თუმცა რამოდენიმე დღით ამის განსაზღვრა და ბოლომდე, ასე ვთქვათ, ლოგიკური და ეპიდემიოლოგიური დასკვნების გაკეთება რთულია. საუცილებელია, რომ ადამიანებმა 90-95%-მა შინ და გარეთ დაიწყოს ნირგვის ტარება, რაც მოგვცემს საშუალებას რაოდენობის მკვეთრი შემცირების მეთვალყურეობის ამ ორკვირიანი დაკვირვების განმავლობაში მოგვეცემა შესაძლებლობა ვიმჯეროთ, როგორი იქნება 24 იანვრის გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. თხილად შეიძლება ითქვას, რომ უკეთესობისკენ, სტაბილიზაციისკენ არის სიტუაციას ნიშნები და ეს კეთრად გავარესებს, თუ მოხდა გაშლილ ზამბარას პრინციპით განთავისუფლებასთან და ამიტომ რაზომები უნდა მივიღოთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად გავაკონტროლოთ ეს პროცესი, რასაც ქვია შეზღუდვების შემსუბუქება, რა შეიძლება გავაკეთოთ, როგორ მოამზადოთ საზოგადოება და როგორ მოამზადოთ თლიანად ეს პროცესი, ისე რომ არ მივიღოთ უკვე ეფექტი. ის რასაც ველოდებოდით, რომ შეზღუდვებს ექნება დადებითი ეფექტი და შემთხვევების შეცვლა დაიწყება, ამის ეფექტს ნელ-ნელა ხედავთ უკვე. უფრო კაფიოდ გამოჩნდება ამ მომდღეებში. რაც შეეხება მასობრივ ტესტირებას, ხადეს ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი ღონისძიება, განსაკუთრებით ახლა, როდესაც შეზღუდვები არის, რადგან შეზღუდეთ ერთად ეს მასობრივი ტესტირება გვაძლევს საშუალებას უფრო ფართოდ მოვიცოთ მოსახლეობა და გავიკოთ სინ როგორი არის მდგომარეობა, ინფიცირების მდგომარეობა საქართველოში. საქართველოში თუ მოიხსნა ეს შეზღუდვები და თუ ისე ხალხი დაუბრუნდა იგივე სოციალურ მიმოსვლას და იგივენაირად არ დაიცვეს ერთმანეთთან სოციალური იზოლაცია არ მოხდა, რა თქმა უნდა გაიზრდება შემთხვევების რაოდენობა და რა თქმა უნდა ეს შეიძლება ძალიან ცუდად აისახოს განვითარებაზე სამედიცინო სფეროში. თუ რა შედეგს მოგცემს ეპიდემიოლოგიურად ეს შეზღუდვები და ეს მობილობის შემცირება, ამას ჯერ კიდევ დრო არის, ანუ ნაადრევი იქნება რაიმე დასკვნის გამოტანა და ამ დასკვნების გამოტანაში კიდევ უფრო მეტად დაგვეხმარება ის გაფართოებული ტესტირება, უფრო მეტი, ვიდრე ადრე აკეთებდა სახელმწიფო. სამართალ დამცველებმა COVID რეგულაციების დარღვევის 7-80 ფაქტი გამოავლინეს, პოლიციამ 53 ფიზიკური პირი დააჯარიმა. მათ შორის არიან მოქალაქეები, რომლებმაც 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვის წესი დაარღვეს. პირბადის ტარების წესის დარღვევის ფაქტზე 737 ადამიანი დაჯარიმდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან დაწესებული შეზღუდვები, წინააღმდეგ შემთხვევაში გამოყენებული იქნება კანონით გათვალისწინებული შესაბამისი ზომები. ჯანდაცვის სამინისტრომ ტენდერის შედეგად 224 კარდიოდეფიბრილატორი შეიძინა. ეკატერინე ტიკარაძის ინფორმაციით საჭირო სამედიცინო მოწყობილობა კლინიკებში გადანაწილდება. როგორც ჯანდაცვის უწყების ხელმძღვანელმა აღნიშნა, პაციენტებს მისი გამოყენების შემთხვევაში თანხის მხოლოდ 10%-ის გადახდა მოუწევთ.
ჯამური ღირებულება შესყიდვის არის 2,566,180 ლარი. შესყიდული იქნება 224 დეფიბრილატორი, როგორც ერთკამერიანი, ასევე ორკამერიანი და სამკამერიანი. მოხდება ცენტრალიზებულად გადანაწილება კლინიკებში, სადაც ამ სერვისის მიღება შეიძლება ჩვენს პაციენტებს და მნიშვნელოვანი ფაქტი არის ისიც, რომ მომსახურების ღირებულება დადგინდება 3000-დან 3500 ლარამდე, რაც ჩვენს მოქალაქეებს მისცემს საშუალებას, რომ ამ მოცულობის ფარგლებში მათ ასანაზღაურებელი თანხა ან დამატებით ჯიბიდან გადასახადი ქონდეთ 3000-დან ან 5000-დან 10%. 2021 წლის იანვრიდან ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტო უკვე დაიწყებს სიცოცხლისთვის მეტად მნიშვნელოვანი კარდიოვერტე დეფიბრილატორების უსასყიდლოდ გადაცემის პროცედურას პაციენტებისთვის. პროცედურა იქნება მეტად მარტივი. ექიმი, რომელიც მიიღებს პროცედურის ჩატარებაზე გადაწყვეტილებას, თვითონ ატვირთავს ჯანმრთელობის ეროვნული სააგენტოს ელექტრონულ სისტემაში განაცხადს. განაცხადის საფუძველზე სააგენტო ავტომატურად გადაცემს პაციენტისთვის კუთვნილ დეფიბრილატორს კლინიკას, ამით გამარტივდება როგორც პაციენტისთვის, ასევე კლინიკისთვის მიწოდების პროცედურა. ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის მოხალისეებმა გორის რაიონის გამგებელთან ერთად სოციალურად დაუცველ მოხუცებს საკვები პროდუქტები გადასცეს. აღნიშნული კამპანია მარტიდან დაიწყო. მოხალისეები ხანდაზმულებს, მრავალშვილიან ოჯახებს და სოციალურად დაუცველებს საჭირო პროდუქტებით ამარაგებენ. სამგორის გამგებელთან ერთად ჩვენი ცენტრალური ოფისის წარმომადგენლებთან ერთად მოვედით, რამდენიმე ოჯახთან მოვიტანეთ პროდუქტები და გონია, რომ მოხალისეობრივი აქტივობა მაშინ, როცა COVID-19-მა ესეთი გამოწვევები შექმნა ჩვენ ქვეყანაში, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ზუსტად ამის გამო, როგორც უფასო სასადილოების, ისე სოციალურად დაუცველი ოჯახების ბენეფიციარებს ვეხმარებით ყოველდღიურად მათთან ჩვენ მოხალისეებს მიაქვთ პროდუქტები, ნებისმიერ უწყებას, რაც დაჭირდება ჩვენი ახალგაზრდები, მოხალისეები, რომლებიც მარტო ჩვენი პარტიის წევრები არ არიან, ნებისმიერ ადამიანს ველოდებით, ზადვართ, რომ დავეხმაროთ მოხუცებს, სოციალურად დაუცველ ოჯახებს, მრავალშვილიან ოჯახებს. ჩვენ ახლა ორ პროექტს ვახორციელებთ, რასაც ძალიან დიდ დახმარებას გვიწევს ახალგაზრდული ორგანიზაცია. პირველი ტალღიდან მოყოლებული, გაზაფხულიდან მოყოლებული, მოკლედ ყველა ხანდაზმულ ადამიანს, ვისაც ვინც სარგებლობს უფასო სასადილოებით, მათთან მიგვაქვს საკვები, ვისაც არ აქვს საშუალება, რომ გამოვიდეს და ვის რისკ ჯგუფს ეკუთვნის. ასევე მეორე პროექტს, რომელსაც ახლა დავიწყებთ კიდე ახალ ტალღას, მოკლედ მერის მიერ შეძენილი პროდუქტების დარიგება ხანდაზმულებისთვის. და ამაში ყველაზე მაგარ დახმარებას გვიწევენ ახალგაზრდული ორგანიზაცია. არაფერი სახში არ მქონდა ნამდვილად. ყველაფერი მომიტანე და ყველაფერზე მადლობელი ვარ. იმასთან დავდიოდი, რომ კარგად ვიყავი, ერთჯერადი კვება რომ არის. იქედანც გაიხლა, რომ არ შემიძლია 10 რული ერთ ქალბატონს მოაქვს. ასეთი იყო ახალი ამბები. ამ დროისთვის რამდენიმე წუთში დაიწყება დღის ქრონიკა. გადაცემის ანონს გურამ ნიკოლაშვილი გაგვაცნობს. გურამ, მოგესალმები. ქეთი, მოგესალმები. ჩვენ რამდენიმე წუთში დაიწყება დღის ქრონიკა. შესაძლოა ჩვენ ვისაუბრებთ იმ განვლილ პროცესზე, რაც საქართველოში პოლიტიკურად განვითარდა 31 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ და ეს პროცესი დღეს დასრულდა. ხვალ უკვე გაიხსნება მეათე მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა. თვითონ თემას და სტუმარს რაც შეეხება, ჩვენ ვისაუბრებთ მთავარ თემაზე და ეს არის კორონავირუსის პანდემია. ჩვენი სტუმარი იქნება ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე, რომელიც უპასუხებს კითხვებს, რომელიც ყველაზე აქტუალურია და რაც ეხება პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლას. რამდენიმე წუთში ეთერში ვართ დაბალობით. მადლობა გურამ. დღის ქრონიკა მალე დაიწყება. ქრონიკა 17 საათზე კი დღესამით დასრულებულია. დღის ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუსში. ზენახომეს.